გამარჯობა, მე ნინო ვარ. ეს კი ხალხური მედიცინის YouTube არხია. დღეს შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ახალ ეპიზოდს. ნახეთ რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ იმუნიტეტი აიმაღლოთ. ყოველ შემოდგომაზე, როგორც კი სოფლად საქმეს მოვილევ და მთელი წლის მონაკარს დავაბინავებ, საოცარი სისუსტე მეუფლება. თითქოს ენერგია ხელის ერთი მოსმით გამომაცალესო. დილაობით ადგომა მიჭირს. შეგნებულად გავურბივარ ყოველგვარ საოჯახო საქმეს. და ზოგჯერ ჭამაც კი მეზარება. ერთ დღეს ეს ამბავი მეზობლებს შევჩივლე და მათაც ამ რეცეპტით მომზადებული წვენების დალევა მირჩიეს. აი უკვე მეორე წელია ვსვამ და თავს მშვენიურად ვგრძნობ. წვეთები იმდენად სასარგებლო აღმოჩნდა, რომ სურს რაც შეიძლება მეტმა ხალხმა შეიტყოს მათ შესახებ. ხორცაკებ მანქანას მდუღარე წყალი გადაავლეთ და მასში 300-350 გრამი გარჩეული ნიორი გაატარეთ. გატარებული ნიორი მინი სქილაში მოათავსეთ და დაასხით 200 მილილიტრის პირტი. სქილას მჭიდროდ დაახურეთ ხუფი და დადგით სიბნელეში, ოთახის ტემპერატურაზე. 10 დღის შემდეგ გადაწურეთ და მიღებული ნაყენი კიდევ 2 დღეს გააჩერეთ. წვეთებს ასხამენ 50 მილილიტრ ცივ ანადოღარ რძეს და დღეში 3-ჯერ იღებენ. თავდაპირველად 5-5 წვეთი უნდა მიიღოთ. მერე კი ყოველ ჯერზე წვეთების რაოდენობა ერთით გაზარდოთ. მე-11 დღეს უკვე 25 წვეთს მიიღებთ. ასე გააგრძელეთ ნაყენის დამთავრებამდე. თუ წამლის სმის დროს თირკმელი აქტივდათ, წვეთების რაოდენობა განახევრეთ. თუ ტკივილი გაგრძელდა, კურნალობა უნდა შეწყვიტოთ. იაფი ავიაბილეთები. avia.g. კურნალობის პერიოდში უხვად ცვით სითხე. კარგია ლიმონის, ფორთოხლისა და სხვა წვენები. განსაკუთრებით მარგებელია ახალგამოწურული სტაფილოს წვენი, დღეში 1/2 ლიტრი. რაციონიდან უნდა ამოიღოთ ყავა, კაკაო, მაგარი ჩაი, ცხარე სანელებლები და ალკოჰოლი. წვეთების სმა ეკრძალებათ ორსულებს, ეპილეფსიით დაავადებულებს და თირკმლის მწვავე დაავადებების მქონედ. კურნალობა იმუნიტეტის გაძლიერებასთან ერთად ელასტიურობას მატებს სისხლძარღვთა კედლებს, არეგულირებს არტერიულ წნევას, ძლიერ რგებს ათეროსკლეროზს, გულის ზოგიერთ დაავადებასა და შაკიკს. ასევე ამ თემაზე გთავაზობთ დამატებით რჩევებს. უნიკალური სასმელი იმუნიტეტის ასამაღლებლად, ეს დაავადებებისგან დაგიცავთ. იმუნური სისტემა უდიდეს როლს თამაშობს ადამიანის ჯანმრთელობაში, ვინაიდან მისი გამართული მუშაობა განაპირობებს ცოცხალი ორგანიზმის მდგომარეობას. იმუნური სისტემის ფუნქცია არის უპასუხოს ნებისმიერ უცხო ნივთიერებას ადეკვატურად და შეინარჩუნოს ცოცხალი ორგანიზმის შინაგანი წონასწორობა. ძირითადად განასხვავებენ ორი ტიპის იმუნიტეტს: თანდაყოლილსა და შეძენილს. თანდაყოლილი იმუნიტეტი ადამიანის ორგანიზმს მემკვიდრეობით გადაეცემა მშობლებისგან. შეძენილი იმუნიტეტი კი, რომელიმე ინფექციური დაავადების გადატანის შემდეგ გამომუშავდება ორგანიზმში და დიდი ხნის განმავლობაში იცავს მას. იმუნური სისტემა, ისევე როგორც ორგანოთა სხვა სისტემები, შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს და ვეღარ შეძლოს ორგანიზმის დაცვა. იმუნური სისტემის ფუნქციის დაქვეითების დროს, როცა შესუსტებულია იმუნური პასუხი სხვადასხვა ხასიათის პათოგენზე, ვითარდება იმუნოდეფიციტური მდგომარეობა. შემოგთავაზებთ ბუნებრივი ინგრედიენტით გაჯერებული დეტოქს სასმელის რეცეპტს, რომელიც დაგეხმარებათ და აიმაღლებთ ორგანიზმის თავდაცვით ძალებს. სასმელის შემადგენლობაში შედის C ვიტამინით მდიდარი ფორთოხალი, ასევე კაპსაცინთა და სხვა საკვები ნივთიერებებით გაჯერებული ინგრედიენტები. დეტოქს წვენი ამცირებს ორგანიზმში არსებულ ანთებას, აუმჯობესებს საჭმლის მომნელებელი სისტემის ფუნქციონირებას და ააქტიურებს მეტაბოლიზმს. შედეგად გაიძლიერებთ იმუნიტეტს და ინტენსიურად დაიწყებთ ჭარბი წონის მოშორებას. თუ სასმელს დაამატებთ ანტიოქსიდანტებითა და ფიტონუტრიენტებით გაჯერებულ ჯანჯაფილს, ჯანმრთელობისთვის დამატებით სარგებელს მიიღებთ. დეტოქს წვენის მოსამზადებლად დაგჭირდებათ შემდეგი ინგრედიენტები: ფორთოხალი 1 ცალი, თაფლი 1 ჩაის კოვზი, კაიენის ან ჩილის წიწაკის ფხვნილი მწიკვი, ჯანჯაფილის ფხვნილი მწიკვი, წყალი 1 ჩაის ჭიქა, ლიმონის ნაჭერი. მომზადების წესი: პირველ რიგში ფორთოხლისგან გამოწურეთ წვენი, შეგიძლიათ მეტი ფორთოხალი გამოიყენოთ. შემდეგ დაამატეთ თაფლი, კაიენის ან ჩილის წიწაკა და ჯანჯაფილის ფხვნილი. კარგად აურიეთ და დაამატეთ თბილი წყალი. მიღების წესი:
დეტოქსას მელი მიიღათ დღეში ერთხელ საოზმესა და სადილშორის შუალედში. მკურნალობის ხანგრძლივობა 3 დღე. 2 კვირის შემდეგ შეგიძლიათ პროცედურები გაიმეოროთ. გაითვალისწინეთ მოცემული რჩევები, მოამზადეთ ბუნებრივი ინგრედიენტებით გაჯერებული დეტოქსასმელი და გაეწმინდეთ ღვიძლი. გაიუმჯობესეთ საჭმლის მონელება, აისწრაფეთ მეტაბოლიზმი და გათავისუფლდეთ ზედმეტი წონისგან. სტატია მომზადებულია ვაუჯიზე დარწმუნებით. რეკომენდებულია რეცეპტების გამოყენებამდე გადაამოწმოთ ხართ თუ არა ალერგიული რომელიმე პროდუქტის მიმართ. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. კითხვები დაგვიწერეთ კომენტარებში. იაქტიურეთ, რომ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ.